Kia Sportage 12 500 დოლარი ფოთამდე, 2022 წლიანი ჰიბრიდი, თანამედროვე, ეკონომიური და ტევადი კროსოვერი, რომელიც ბოლო წლებში გამოირჩევა საკმაოდ დიდი პოპულარობით. მის მოთხოვნადობას განაპირობებს თანამედროვე დიზაინის, ტექნოლოგიებისა და პრაქტიკულობის იდეალური ბალანსი. ჰიბრიდული ვერსია აღჭურვილია 1.6 ტურბო ძრავით და ელექტროსისტემით, რომლებიც ერთად გამოიმუშავებენ დაახლოებით 220-230 ცხენის ძალას. ეს ნიშნავს კარგ დინამიკას, მშვიდ და ძალიან ეკონომიურ გადაადგილებას. საშუალო წვა ტრასაზე დაახლოებით 5 ლიტრა, ქალაქში კი დაახლოებით 5-6 ლიტრის შუალედში მოიხმარს, რაც ჰიბრიდული კროსოვერისთვის იდეალური მაჩვენებელია. ინტერიერი გამოირჩევა დიდი სივრცით, თანამედროვე ციფრული პანელებით, მულტიმედიური სისტემით და უსაფრთხოების მრავალფუნქციური ტექნოლოგიებით, რაც ამ მოდელს კომფორტულ და პრაქტიკულ ავტომობილად აქცევს. დამეთანხმებით, რომ 2022 წლის ჰიბრიდული კროსოვერისთვის Kia Sportage ამ ბიუჯეტში ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტია. დაგვიკავშირდით, ჩვენი გუნდი დაგეხმარებათ, შეარჩიოთ ამ მოდელის საუკეთესო ვერსია.